გამოდიდნენ. მოდით წუთიერი დუმილით. ამით გავჩერდეთ და წუთიერი დუმილით. წუთიერი იმ ადამიანებს ქვენი აქციის პარალელურად ახლა ამ წუთებში რუსთაველის გამზირზე პარლამენტის წინ დგანან ზაზა სარალიძე და მალხაზ მაჩალიკაშვილი, რომლებსაც როგორც ასევე შვილი მოუკლეს და ისინიც ითხოვენ სამართლიანობის აღდგენას და შვილის მკვლელების დასჯას. რას ეთყოდით ახლა ამ მამებს? მოგახსენებთ, თუ შეიძლება ერთი წუთით დუმარე, თუ შეიძლება წუთიერი დუმილი მივაგოთ ამ ადგილს, სადაც დაარბიეს ნაციონალურმა მთავრობამ 7 ნოემბერს ჩვენი თანამოქალაქეები, სადაც დაიყარა ქართული ხალხის სისხლი. ასევე აგერ იმყოფებიან შვილმოკლული მამები და მე მინდა სამძიმარი გამოუცხადო მათ. ჩვენ მათ მიმართ ვართ სოლიდარულები და აუცილებლად ღმერთმა არქნას, რომ ჩვენს ქვეყანაში გამეორდეს ასეთი ფაქტები, როდესაც ბავშვები, მოზარდები ერთმანეთს სასტიკად უსწორდებიან. ეს ყველაფერიც მე მინდა ვთქვა, რომ მომდინარეობს სააკაშვილის სისხლიანი რეჟიმიდან, როდესაც ბავშვები მთელი 9 წელიწადი აგრესიის მეც არაფერს უყურებდნენ, არც ტელევიზიით, არც რადიოთ, არც კომპიუტერით, და ესმოდათ მხოლოდ დაიჭირას, მოკლოს, გაუპატიურეს, სახლებში შეუარდნენ, მასკებით გამოყავდათ ნიღბებით და ბავშვების თვალწინ აპატიმრებდნენ ოჯახის წევრებს. აი ამ აგრესიამ გამოიწვია სწორედ ის და გამოიღო შედეგი, რომ დღეს ბავშვები ქუჩაში ასე სასტიკად ერთმანეთს უსწორდებიან. რა თქმა უნდა, სოლიდარულები ვართ, რა თქმა უნდა, ძალიან მტკივნეულია ეს ქართველი ერისთვის, ეს აღარ უნდა გამეორდეს და მე უთანაგრძნობ მათ და აუცილებლად უსამძიმრებ, რა თქმა უნდა. დღეს კი აქ ჩვენ ვართ შეკრებილი 7 ნოემბრის აღსანიშნავად და მშვიდობიანად ჩავივლით. ეხლა ჩვენ მივართ თავისუფლების მოედანზე და დავიშლებით მშვიდობიანად. ეს იყო ეს დღე, გახსენება იმ ტრაგიკული დღის, რაც გამოვიარეთ ნაციონალური რეჟიმის დროს. ახლა უკვე შეგვიძლია გავაგრძელოთ ცვლობა. რაიმე ტიპის კომუნიკაცია თუ შედგება, ქალბატონო, თუ მიხვალ პირად და თუ ჩვენ უკვე ჩვენ შორის შედგა დიდი ხნის წინ და უკვე ყოფილა ასეთი შემთხვევა, ისე რომ ჩვენ უკვე აღარ ხვდებით არანაირი შეხედვით. დიდი მადლობა. როგორც ხედავთ, აქციის მონაწილეები უკვე აგრძელებენ მსვლელობას თავისუფლების მოედნისკენ, როგორც დაანონსეს, თავისუფლების მოედანზე უკვე დაიშლებიან და თქვეს, რომ ეს იყო მშვიდობიანი პროტესტი, რაც შეეხება ამ აქციის პარალელურად საკანონმდებლო